ალკატელ პოპშუის ჩვენი განხილვებიდან გაეცნო, შეიძლება გაუჩნდა სურვილი, რომ შენი ერთ დიზაინს და მონაცემებს ეკრანის უფრო დიდი რეზოლუცია დაამშვენებდა. მოდი ვნახოთ, როგორია ალკატელ პოპ 8. კომპანია TCL Communication-მა განაცხადა მობილური კომპიუტერების ხაზის გაფართოების შესახებ. OneTouch Pop 8 წარდგენით, რომელსაც მესამე თაობის ქსელებში მუშაობის შესაძლებლობა აქვს. OneTouch Pop 8 შექმნილია 4-ბირთვიანი ჩიპის ბაზაზე. MediaTek MT8312.3GHz-ის სიხშირით და ინტეგრირებული Mali 400 გრაფიკით. 1 GB ოპერატიული მეხსიერებით და 4 GB ჩაშენებული მეხსიერებით, რომლის გაფართოებაც შესაძლებელია microSD საშუალებით. IPS დისპლეის აქვს 1280-800 გაფართოება. 2 მეგაპიქსელიან კამერას დამატებული აქვს ფრონტალური VGA კამერა ზარების განსახორციელებლად. მოწყობილობა ასევე აღჭურულია უსადენო Wi-Fi 3G მოდულით და GPS თანამგზავრული სიგნალების რადიო მიმღებით. პლანშეტი იწონის 280 გრამს. Alcatel Pop 8 აღჭურულია ყველაფრით, რაც აუცილებელია ყოველდღიური ცხოვრებისთვის. სწრაფი ინტერნეტი, 2 კამერა, მოცულობითი ბატარეა და 8-ინჩიანი ეკრანი მისცემს საშუალებას მომხმარებელს ურთიერთობისათვის სწავლისა თუ მუშაობისათვის. სიტუაციიდან გამომდინარე, მომხმარებელი მისთვის მისაღებ ვარიანტს აირჩევს. ფრონტალური ვიდეო კამერის არსებობა შესაძლებელს ხდის ვიდეო ჩატებში მონაწილეობას. GPS დივაისი ავტომოყვარულთათვის მოხერხებულია. მცირე გაბარიტები და მინიმალური წონა მოსახერხებელია მისი განთავსებისათვის სალონში სტანდარტულ დამჭერზე. Alcatel Pop 8 3G-ს აქვს ბატარეა, რომელსაც შეუძლია იმუშაოს 8 საათის განმავლობაში დამუხტვის გარეშეც. პლანშეტი იმართება Android ოპერაციული სისტემით. Android 4.2 Jelly Bean, თუმცა წარმოებელი გეგმავს გამოუშვას განახლება 4.4 KitKat ვერსიის.